გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიღებთ PUBG ვიდეო და აიღეთ. ელაპარაკე. ელაპარაკე. მეგობრებო, ეხლა განახებთ როგორ ვთამაშობ მე ივანე. ყველა სახეს ვარ ავაძრევ. მეგობრებო, მე და ჩემი ძმა ვთამაშობთ ივანე. გამოიწერეთ ჩემი არხი და დამილაიქეთ. ასევე TikTok-ზეც არანაკლებ და ნახეთ 20 გამომწერზე თუ ავა ეს ვიდეო, ნებისმიერ სურვილს შეგისრულებთ, ოღონდ კომენტარებში უნდა დაწეროთ და უნდა დაწეროთ კომენტარებში და ხო, დაწეროთ კომენტარებში და რომელიც უფრო კარგი იქნება, იმას იმ სურვილს შევასრულებთ. რაზე გინდათ გადაღება მეორე ისე გადავიღოთ. ეს არ გავაგრძელებთ თამაშს. ივანე შევიდა. აი ეს ლაზარე და მოდი დავიწყოთ ჩვენი თამაში. შევიდეთ არენებში და დავარესტარტოთ. ნახოთ კომენტარებში მერე დაწერეთ როგორ ვთამაშობ მე, ნუ შეფასებები რო დამიწეროთ. ერთი მოვიდა ორი. აი მეგობრებო, შეიძლება თამაში. ყველა ჩუმად თქვენ, ყველა ჩუმად ყველა. ო გამოდით. გამოდით, არ ვიყო. მეგობრებო, ეს ამ რაუნდის შემდეგ კიდე ერთი მოთამაშე დაგვემატება. ამ რაუნდის მერე მოთამაშე გვემატება სახელად ნიკოლოზი. და კარგად თამაშობს მეგობრებო. კარგად თამაშობს, კი. ტიკტოკი და ბიჭებო, რო დააფოლოვოთ და ყველა ვიდეო დავიბმოთ. მეგობრებო, ნახეთ, აი იონე, ივანე ყველაფერი ისა გამქრალი გააკეთა და ყველაფერი დამახსოვრებული აქვს და ამაზე დალაიქეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამ ყველაფერს იმახსოვრებდა. მთელი წელი. ხო, მართალია. სამი თვეა უკვე ვთამაშობ. ადრეც ვთამაშობდი, მაგრამ ეხა პროფესიონალი მიდის. ადრე არ მეხერხებოდა. მეგობრებო, ჩაწერეთ რა გიყვართ, რონალდო თუ მესი? ალო ხო, ივანე. რონალდო თუ მესი ნახოთ. ივანე. ალო ივანე. უნდა მესი PUBG PUBG-თან ერთად PUBG-ში ერთად ვითამაშოთ? აუ ძმა, ჰეიტერები არიან. თო მაგერე ყავს, მე მგონი. ივანე. მოდით ბიჭო, ჩაირთო ეხლა. ალო ივანე. ბიჭო, ვანც არ უნდა ითამაშოს. ო დავაი დაბრინდე. დავაი. აუ ძმა, ავიღო ტყვიები. რაში? ლენში. დავაი, მიდი გააგზარე ივანე. ბიჭო! ჩემი კაი ორმაგი ნოკაუტი. გულები აივსე. რამდენს რატომ იფიჯე? სადაა ძმა? არ ვიცი ესე რატო გავაკეთე. რადგან ცოტა დრო უნდა დალოდებულიყო. მეგობრებო, რა მაგრად თამაშობს. მე ყოველთვის პროფესიონალი ვიყავი და ლეგენდარი. ამ ვიდეოზე 50 ისა 10 40 50 ლაიქი ექნება, შემდეგ ვიდეოს დავდებ. არა მეგობრებო, ნახეთ. ეგრევე იქნება თუ 50 გამომწერი გვეყოლება, ჩვენ მოგცემთ ამ ისა ამ ტელეფონის ნომერს და შეგვიძლიათ დაგვირეკოთ. ხო ივანე? ხო, ჩემ TikTok-ის არხსაც განახებ და გაფოლოვებთ, დაგიგულებთ ყველა ვიდეოს აბსოლუტურად. რამდენ პროცენტ სად წაიღე სატენის თავი? სად წაიღე სატენის თავი? თო, ჩვენ რა ვიცი, წავდი ვიდეოს ვიღებთ. ივანეს ქონდა სად არის ივანე? ივანე! ბიჭო, არ არის არ მინახია მე. არ მინახია მე. 23-ს იგებთ. ჩემი კაი, 7 ადამიანი მოკალი. ეს კაი რეკორდია. რა კაი რეკორდი, 23 კაცი მომეკლა. ამდენი კაცი გამოკლა არა? 23 კაცი მომეკლა. მეგობრებო, ჩვენ ისა ვჭამთ ყველაზე მჟავე იმას. 5 ლეველია და ხო, ბევრი ფოლოვერი გული როგორ ლაიქი ბევრი რომ მოგვემატოს, არანაკლებს დავდებთ. დღეში თუ გინდათ 3-4 ვიდეოს. შეხედეთ რამდენი ყუთი გვაქვს? ეს 1, 2 და 3. არ დაიწყები, ერთი გვაქვს. ერთი მაქვს კი, მაგრამ ნამდვილია. ნამდვილი კი არა. ვიტყვი სამი ყუთი მაქვსო. სად წაიღეთ სატენი? ჩვენ რა ვიცი, წაეთრიე. მამა! აუ რა მჭირს მეგობრებო, არ ვიცი, თორე დედას ვიცავარ ამაზე მაგრად თუ არ ვთამაშობდე. რა მჭირს მართლა არ ვიცი. აქ რას არ მქონია არა მე. აქ აქვს. არა მეგობრებო, მომკლეს. იო, რამდენი კაცი მოკალია? ოპა! რამდენი კაცი მოკლა? ივანე ეხლა თუ ისა მოკლავს ისა 15 ადამიანს, თქვენ 50 ლაიქს გააკეთებ ამ ვიდეოზე. არა, ნახეთ, ეხლა მყავს 8 კაცი მოკლული. ხო. რამდენ პლუსებს გავაკეთებთ, იმდენ ლაიქს, იმდენს დამილაიქებთ. მეგობრებო, შემდეგ ვიდეოზე ჩვენ გადავიღებთ 99 დღე. 99 დღეს გადავიღებთ Roblox-ში. ხო მართალი ვარ, ივანე? კი, Roblox გადავიღებთ 50 არა და 100 ლაიქზე. მეგობრებო, ეხლა ამ თამაშს მოვრჩებით და ვამთავრებთ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გვითავდება ეს ყველა სატენის თავი. ამ თამაშს მოვრჩებით. ვიდეო ისა მეტი არ იქნება. აი ამ ეს კი ექნება. Roblox Minecraft Head toward this point. ეხლა ბოლო დარჩა და მოკლა ჩემ ძმამ. გამარჯობა, ისა მოკლედ მეგობრებო, ძალიან ისა ძალიან ბოდიშით, მაგრამ უნდა წავიდე. და ყველამ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის. როგორ წავშალო ესე და თუ ერთ წამი. წავშალო მინდა. ბიჭო, არა! ბიჭო, მე ჩემი ხარ? ვიდეო.